любые инвестиции когда они делаются რაც შეეხება საინვესტიციო შეთანხმებას, ნებისმიერი უცხოური ინვესტიცია უნდა იყოს დაცული. ჩვენ აფხაზეთთან 1990-იანი წლებიდან გვაქვს გაფორმებული შეთანხმება ინვესტიციების და კაპიტალის დაცვის თაობაზე. მას სადაც ცალკეულ პროექტებზე ორმხრივი შეთანხმებების საფუძველზე აფხაზეთში რიგი მსხვილი და მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება, რომლებიც არ ყოფილა საბჭოთა კავშირის დროიდან. მით უმეტეს ამ პროექტებში არა მხოლოდ რუსეთის სახელმწიფო კაპიტალი, არამედ კერძო ინვესტიციებიც იდება. როგორც იცით, 1 მაისს მოსკოვიდან სოხუმში 30 წლის შემდეგ პირველი რეგულარული ავიარეისი შესრულდა. ჩვენ გავაცოცხლეთ ბაბუშერას აეროპორტი. ეს ყველაფერი მსხვილი რუსი ინვესტორის დამსახურებაა. Это все сделано благодаря деньгам и участию крупного российского инвестора. ამჟამინდელ ვითარებაში, როცა აფხაზეთის რესპუბლიკა კრიზისიდან გამოსასვლელად პირველ ნაბიჯებს დგამს, როცა არ დასრულებულა მთავრობისა და ადგილობრივი ადმინისტრაციების ფორმირება, ხოლო ეროვნული განვითარების პროგრამა ჯერ წარდგენილიც არაა, მსგავს ინიციატივებს ნაადრევად მივიჩნევთ და არასახავს ქვეყანაში არსებულ რეალურ მდგომარეობას. ყველა ინვესტორისთვის სისტემური გარანტიების არარსებობის პირობებში დიდი რუსული კაპიტალისთვის შეღავათებისა და პრეფერენციების საკითხების ხელახლა წამოჭრის ნებისმიერი მცდელობა სუვერენული სახელმწიფოს შიდა საქმეებში ჩარევა დაღიქმება. შესაძლოა ამან მიგვიყვანოს აფხაზურ საზოგადოებაში დაძაბულობისა და დესტაბილიზაციის ახალი ტალღისაკენ. მოვუწოდებთ რუს პარტნიორებს არ დააჩქარონ მოვლენები და განავითარონ რუსულ-აფხაზური ურთიერთობები ურთიერთპატივისცემის, თანაბარი უფლებებისა და ორივე ქვეყნის მოქალაქეების და არა მსხვილი ბიზნესის ვიწრო წრის წარმომადგენლების ინტერესებიდან გამომდინარე.